ბატონ ფრიდონ, არ შემიძლია რომ ეს კითხვა არ დაგისვათ ახლა. რა შეგზნება არის თქვენთვის პირადად? როდესაც ყავთ შვილი, რომელმაც აბსოლუტურად ყველაფრით თქვენი გზა გააგრძელა. აი თვითონ მე ძალიან მოხარული ვარ, ძალიან მიხარიან, ძალიან მომწონს, იმიტომ რომ თვითონ ისეთი მოცეკვავეა, ისეთი პიროვნება, რომელსაც მართლა უყვარს ცეკვა საოცრად. ცეკვის გულით თუ შეუძლია ყველაფერი აკეთოს. მე ულოცავ ჩემს შვილს, აი ამ დიდებულ წარმატებას და მართლა წარმატებულია ეს. აკატარებს რეპეტიციებს, ცეკვებს დგავს და აგრძელებს შემ გზას. ძალიან დიდი მადლობა ფრიდონ. ასეთი სიტყვების მოსმენა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი არის შენთვის. ჩვენ დღეს საუბრობთ იმ ანსამბლზე, რომელმაც რეალურად ნახევარ საუკუნეზე უფრო მეტი განლო და როდესაც ანსამბლზე არის საუბარი, ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, ხო? ეს არ არის მარტო ერთი ადამიანი, აქ არის უამრავი ადამიანი და იმისთვის, რომ აი ესე 10 წლოულობით მათ წარმატებას მიაღწიონ, ის უნდა იდგეს რაღაც ღირებულებებზე, რაც არის ალბათ ფუნდამენტი იმისა, რომ შენ გააგრძელო მოღვაწეობა, თაობები აღზარდო და ესე ვთქვათ, მიიღო ის სახელი მსოფლიოში, რაც დღეს აქვს ამ ანსამბლს. შენთვის რა პასუხისმგებლობა არის და რა არის ის უნიკალურობა იმ ფასეულობებზე მაქვს საუბარი, რომელიც ამ ანსამბლს გააჩნია, რომელსაც შენ აგრძელებ? გასაკვირველი ანსამბლი რუსთავი, როდესაც სცენაზე დგას, ის არის უნიკალური თავისი ქორეოგრაფიით და სიმღერით. მოგეხსენებათ, რომ ანსამბლი ყოველთვის ინარჩუნებს თავის ტრადიციებს და დღემდე ეს 55 წელი არის, შეიძლება ითქვას, თლიანობაში მოქცეული ამ ტრადიციული კუთხური ქორეოგრაფიით და სიმღერით. ჩვენ ანსამბლს ყავდა არაჩვეულებრივი კორიფეები, მომღერლებიც და მოცეკვავეებიც. შეიძლება ითქვას, რომ ისინი იყვნენ ოქროს თაობის მოცეკვავეებიც და მსახიობებიც და მომღერლები. მათ ამოტვიფრეს თავიანთი სახელი და გვარები ოქროს ასოებით და ნამდვილად დასაფასებელია. როდესაც ანსამბლში მოდიან მომღერლებიც და მოცეკვავეებიც, ისინი აანალიზებენ რა წარსული ქონდა ამ ანსამბლს და როგორი უნიჭიერესი ხალხი მოღვაწეობდა ამ ანსამბლში. ხა მამაჩემი როდესაც მაქებს, მე სასაკვირველია ცოტას ნერვიულობ, იმიტომ რომ ეს პასუხისგებლობა მაქვს მე დღემდე და ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერს ნენელა გაუმკლავდები.